იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45. რაღაცა დილიდან მაგარ ხოტზე ვარ, იმენად დილიდან პროტეინები მაქვს დალეული და მაგარ ვარჯიშებს ვაკეთებ. იცი რომელ ვარჯიშებს შენ რო გევასება ემენა? მე რომ მევასება იმ ვარჯიშებს ვაკეთებ. მაგის ვარჯიშებს ვაკეთებ. აუ როგორ მიყვარს. გამიკეთე რა. აი გავაკეთო ბაზარი არა. მაჩვენე. აუ რანაირად აკეთე? შენ ვერასდროს ვერ იზავ იმენა მაგას, მე მარტო კუნთი უნდა მე ვერ ვიზამ ხო. მაჩვენე კიდე ერთხელ რა როგორ აკეთებ? ცალიც შემიძლია, მარტო შემიძლია, აქეთ შემიძლია. ისი აუ ძალიან მაგარია. კაი მე გავედი და ყოველ ნახევარ საათში აქა ვარ, ხო იცი? კაი. დავაისვი. მიდი. აა, შაქარი მომიტანე? მჰმ. ყავა გინდა? ამერიკანო. ერთი კუნთი. აუ, რა გინდა ბიჭო, შენ რა საქმე? ეს ხო ის დისტრიბუცია, რა კაი ეხა, რა გინდა ბიჭო, სამი წუთი ვერ გავსო და აქ რო არ მოხვიდე და არ დაეყუდო. დავაი ბიჭო ეხა აქ არავის არ შაქარი ხო მოიტანე. ხო და დავაი ეხა აქედან ბიჭო, დავაი დროზე. არ ამათმა საქმე რა მინდა სამი წუთი გავედი მოგიცუცკდა ეგრევე აქ იმენ ამას ერთად იქნება დავამტვრევ ძვლებში მაგრად. კაი, რას ერჩი, რატო უნდა ცემო? ძალიან საყვარელია. ძალიან საყვარელია, რა იყო, ხო არ შეგიყვარდა. გაყევი ბარემ ცოლად. შენ რანაირად მელაპარაკები? ვინ გეკითხება საერთოდ რას ვიზამ? რასაც მინდა იმას გავაკეთებ. კაი, რა იყო, ხო არ გეწყინა, ესე გითხარი. მეწყინა. და საერთოდ აქ რო დგეხარ 24 საათი. ან სახლი არა გაქვს, ან ცოლი არ გყავს, ან რავი სასახური არ გაქვს. ყველაფერი მაქვს, მაგრამ ხო იცი რატოც ვარ აქ 24 საათი, არა იმენა მევასები და შენთან ურთიერთობა მევასება და შენთან ვიჟენია და შენ აშკარად გაბრაზებული ხარ იმენა ჩემზე და ხო, მოდი მაშინ ორმაგი არა და სამმაგი ესპრესო დამისხი და შევრიგდეთ. აჰა, ჯიგარი ხარ. ისე რა მაინტერესებს, ბევრი ბიჭი გაწუხებს ხოლმე? აუ ძალიან კი. ო. მერე სად არიან ეხა რატო არ მოდიან? აცადე ცოტა ხანი და მოვლენ. ისე აქ ერთი ბიჭი დადიოდა. დღეში სვამდა 50 ესპრესოს. ო. ორმაგსთან. ო. მერე სად არის ეხა რატო არ არის? აი ეხა კომაშია. კომაშია, ე რატო? რავი, გული ქონია სუსტი. ო, რა ცოდუა, ე. ისე თამარ ეხა რო გიყურებ, აი ძალიან მაგარი ვიზუალი გაქვს რა. აი ძალიან ლამაზი ხარ რა. ძალიან ლამაზი თმები გაქვს, ლამაზი თვალები გაქვს. კაი. და რაც ყველაზე მთავარია, აი ულამაზესი ღიმილი გაქვს რა, ჰოლივუდის ღიმილი. ძალიან დიდი მადლობა. ისა, ისე შენ სადაური ხარ? მე? გოდოგნელი. გოდოგნელი? ო. კაი, ერთი ამერიკანოს დამისხი, აბა. კიდე, ბატონო? ხო, დამისხი რა კიდე. დღეს რამდენი დალია? ორი. ორი, რა ორი? ორი ლიტრა და რაღაცა. დაასხი რა. მიდი, მიდი. კაი რა. კაი, დავასხამ, მაგრამ შაქარი გინდა? კაი, რა შაქარი, დიაბეტი გინდა დამემართო. ზუშაქრო იასნიათო. მოიცა, სადაც გულის დაავადებები, იქაც დიაბეტი რა უჭირს ეხა? მაშინ დავაი, დავუშვი სამი კოვზი, ენა დავა. აჰა, სამი კოვზი შაქრით. მადლობა. ისე თამარ რო გიყურებ, გული მიჩქარდება. მე მგონი ძალიან მომწონხარ. მოგწონვარ კი არა, კოფეინია ეგ. არა მგონია. მე კიდე მგონია. კარგად ხარ? კი, კი. მე მგონი მართლა ძალიან მომწონხარ რა. დედას გებიცები, სულ ცივი ოფლი მასხავს და გული მიფრიალებს რო გიყურებ. არა, კოფეინია თქო გეუბნები. რამდენი დალია დღეს? ორი. ორი ლიტრა და რაღაც. ხო და ეგ არის რა. ხო, ისე შენი ბრალია ეს ყველაფერი რა. ჩემი ბრალია? ხო, იმენა, ყავას იცი როგორ არის, ყავა ესე რაღაცნაირად აი ეს ჭიქას დაითრევ, ესე აპარატში შედებ, ესე რაღაცა კნოპკას მიაჭერ, ეს ყავა ჩამოვა, რაღაც თავსახურს დააფარებ და აი ესე მაწვდი რა. ეგრე კეთდება ყავა, ყველა ეგრე აკეთებს. არა, შენ იმენა სხვანაირად აკეთებ რა. აუ, ისე დედას ვიცავარ. ერთხელ სამსახურის გარეთაც რო შევხვდეთ, ხო შეიძლება რა? რა, რატო არა? ხო, იმიტომ არა, სულ ფორთოჭკაში გნახულობ და წელს ქვემოთ თუ არსებობ არ მჯერა ვაფშე. აი დედას ვიცავ რომ ერთი იცოდე რომ შენ თუ აქ ვინმე შეგაწუხებს, იმის სახელობის წყარო გაიხსნება, იმენა აი აქ. რა არის ბიჭო ე? რა არის? რა გინდა აქ? ისა, არაფერი, ყავას ველოდები. ყავას იქით დაელოდე, დავაი ბიჭო აქედან. დავაი ბიჭო თქო რო გეუნები. რა შვებით რანცა? რამდენჯერ გითხარი მაგას ნუ მეძახეთ, ხო? რა, კაროჩე რო დავწვები ხოლმე ღამე. სულ შენზე და შკოდის აპოლვნებზე ფიქრობს. უფრო ძირითადად აპოლვნებზე, იმიტომ თუ დაიხაზა იმენა, კაროჩე მაგარი ლამაზი და ბოგანო თვალები გაქვს. ბოგანო თუ უკიდეგანო? ხო, ნუ რაც არის რა სიმონ, რა. ხო მივხვდი კომპლიმენტი რომ ხო, რავი, მადლობა, კაი. პოლიცია! ვაიმე სად არის პოლიცია? რა, ვისა ჩემი ვისა? ვაიმე ახალგაზრდები იქეთ პირბადებით გზაზე გადადიან. მოდით აქ აა ხო უპოვე სუსტი წერტილი. არაფერი ეგრევე დავაი წავიდა აბა რა. მოეტყობა. კაი, დავაი ერთი ამერიკანოს და სად ხარ შენ დედა ნატირებო შენ? შენ უნამუსო კაცო, რა გინდა აქ ბიჭო? სამი დღეა გეძებ ბიჭო, სადა ხარ? დაგირეკე სამსახურში დავრეკე. მეგობრებში დავრეკე, სადა ხარ? ვაფშე სად დადიხარ გამაგებინე? რა, მერე ჩემთან დაგერეკა კაცო, რა ხო გეტყვი. სად ერთი წუთი, სად ამერეკა ტელეფონის? მაჩვენე. ვინ არის ეს აგრესიული ქალბატონი? ჩემი ცოლი არა. სად უნდა თვითმფრინავის რეჟიმზე რატო გაქვს გადაყვანილი? აა, ეტყობა ჯიბეში დაეჭირა თორე. შენი დედა ვატირე, შე არასწორო კაცო, შენ არა გწვენია. რა გინდა ყავას სვამ უბრალოდ ქალო რა რა ყავას სვამ ბიჭო, რა ყავას? ამერიკანოს და ესპრესოს. დალიე, მაგრამ ამდენი ბიჭო 50 ჭიქა შეიძლება შენ. მერე რა 50 ჭიქას რო ხო არ ღალატობ კაცო. რას ღალატობ ბიჭო, გაგისკდება ეგ გული, როგორ შეიძლება 50 ჭიქა დღეში? რა ვინა ხარ შენ? ა რა ძუძუები აქვს ამას რომ აი აქ დაგაბა რა. ერთი ესპრესო ჩამომისხით რა. კაი, გეხვეწები, ნუ ნერვიულობ ეხა. არ არის საჭირო მართლა. ყავის დასალევად ჩამოვედი გოგო, უბრალოდ რა. მარტო ყავის დასალევად ჩამოხვედი, ხო? ხო, ყავის დასალევად ჩამოვედი, მართლა მეტი კი არაფერი. მარტო ყავის დასალევად ჩამოხვედი, ხო? ხო. ანუ ჩამომეწელა ესპრესოები და მოგინდა ხო რძიანი ლატე. შე არასწორო უნამუსო ადამიანი. წამოდი ბიჭო, ბავშვები ვეღარ გცნობენ. საერთოდ არც იციან მამა თუ ყავთ. დაენახე მაინც შე დეგენერატო. რა გინდა გოგო რა დავლე ყავას ყავის დასალევად ჩამოვედი, რა გინდა? ერთი წუთით უკაცრავად. ბევრი არ დამილევია. ერთი წუთით რა მეც მათქმა მინდათ რაღაცნაირად უხერხულ მდგომარეობაში ვარ ეხა და აი ეს დაძაბული სიტუაცია რომ განვმოხტო. შემიძლია ბავშვი მოგინათლოთ. რა ბავშვი? აუ რა საყვარელია. გაჩედი შენ. მშტერი ეს. რა ბავშვი უნდა მომინათლო? შენი ბრალი არის რომ დაბმული არის აქ ჩემი ქმარი და აღარ მოდის სახლში. აბა ვინ არის შუაში? თუ არა და რა დაამატე ეს ამ ყავას ან შაქარი ან ფქვილი ან რაღაცა რომ მაინც დაურეკავ ხოლმე და წამოიღებს მაინც პროდუქტებს. არა, ქალბატონო, იცით ჩვენი ობიექტი სხვა სეგმენტზეა გათვლილი. ვიცი მე რა სეგმენტზეც არის და მაგ ორი სეგმენტის გამო დადის ჩემი ქმარი აქ, თორე ყავას მეც მოუდუბებ სახლში. კაი გოგო, შენც მიდუღებ ხო, და სეგმენტებიც არის. კაი, ნუ იმას შენ. წამოდი ეხა წამოეთრე. მოდი ერთ ჭიქა ყავას დავლევ კიდე, ერთი ამერიკანო დამისხით და წავიდ. კიდე კაცო? მე რამდენი ჭიქას სვავს? 40 დალია უკვე და. რა? 40 დალე? შენ დეგენერატო, შენი დედა ვატირე, ბიჭო, სტენდირება გაქვს გაკეთებული, რა 50 ჭიქა, შენ ხო არ აფრენქ. მერე რა 50 ჭიქა რა მოხდა მერე სტენდირება რომ დროზე ეხლა სახლში. კაი ეხლა დროზე ეხლა სახლში, წინი არა. კაი, ხო ეხლა რა სახლში ხარ, ყავას დავლევ. შენ ნორმალური ხარ, გულის პრობლემები გაქვს. რა 50 ჭიქა? კაი, კაი, აქ აღარ დაგინახო მოსული, დროზე წინი არე. ეს რა მომიტანე? ეს თურქული ყავაა დაფქვილი? ყავა გინდა? თურქული? აბა, ამერიკანო? აბა რძიანი? აი, გამაბართვი. დრანცა. კაი რა იყო, რამდენჯერ გითხარი? კაროჩე მე მოვრჩი და დავაი წავედით, დაკეტე რა. არა, სად დავკეტო, მე არ მოვრჩი ჯერ. დაკეტე ქალო, რო გეუბნები, ეხა ბაეთი მაქვს აღებული იქ ერთი საათი გადახდელი მაქვს. არა მეთქი, ვერ დავკეტავ, კაცო, მუშაობ. ქალო, დაკეტე რა, დაკეტე. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45, სილქნეტი 345,. ახალი ქსელები 345, მარტივი 45.